პირველ რიგში შევიდეთ Clash Royale-ში. მე ძალიან გამახარდა ეს ახალი კარტა რო ამომივიდა. რა თქმა უნდა, ეს ჩემი მეორე აკაუნტია და გუშინ ამომივიდა ძალიან კარგი კარტა free chest-იდან. აი ახლა ვერ განახებთ. აი მე გუშინ ამომივიდა, მოიცა სად არის? მივიდა. აი გობლინ ბარელი, რომელიც გადავიყვანე ორ ლეველზე. აი როგორც ხედავთ, ლეველზე გადავიყვანე. კაი გეხუმრებით და მე ამომივიდა გუშინ free chest-იდან გრავიარდი, ეს ძალიან მაგარი ლეგენდარია. ჩემ მეორე აკაუნტზე მყავს ორ ლეველზე და ამაზეც მყავს ერთ ლეველზე. ჩემ წინა, მოდი დავუმატოთ ესე. ჩემ წინა აკაუნტზე ამომივიდა ერთი კლან chest-ში და მეორე magical chest-ში და ძალიან გამიხარდა, ორ ლეველზე მყავს, მაგრამ არ შემყავს. სწორედ აი ამას როგორც ვხსნიდი, აი აქ რო free magical chest-ი, მანამდე გავხსენი ერთი free chest, სადაც ამომივიდა ლეგენდარი და ძალიან გამიხარდა. ესე ერთხელ დავაკვირდეთ. ის მოუშვებს 9 ლეველ სკელეტონებს. სპამ სპიდი აქ 0.5 სეკუნდი, რადიუსი 5 და 10, ანუ იქიდან ამოდის ალბათ დაახლოებით 20 სკელეტონი. მოდი ერთი ლაივ ბათელი ვითამაშოთ და ვნახოთ მოვიგებთ თუ არა, არა მგონია რომ მოვიგოთ. ვხვდებით 7 ლეველიანს, რაც ძალიან კარგია. და მოდი დავიწყოთ წინ ჯაიანთი. აი როგორც ხედავთ, ძალიან დაბალ ლეველზე მას აქვს. ოკეი. მას აქვს. ეხლა ყოველ ჩვენთვის სასიკეთოდ უნდა დავსვათ, პეკა უნდა მოვამზადოთ. აქ პეკა. დიდი პეკა, ხო არა, აქ დაგვერხა უკვე. აი ეს ერთი თავერი დავკარგეთ სამწუხაროდ. მაგრამ არ დავნებდებით არასდროს. წავედით და ძალიან დაბალ ლეველზე მყავს ტრუპები. აქ მან ნაითით გვიპასუხა. აი აქ შეუკვირია რომ ამოვუქაჩოთ აქ ზაპი. რამდენი სკელეტონი იყო? რა ძალიან კარგი იყო, მაგრამ ყველა მოკვდა. აქ ნახევარი უკვე დავაკელით. ახლა კი გაუგდეთ ელიტე ბარბარიანები და ალბათ ამას ავღებთ ამ ტავერს. მას აქვს ლაითნინგი. აა, ცუდია. ახლა დავალებებით ელექსირს. მას ყავს არჩერები, კიდევ სკელეტონები, ო, სკელეტონი არა. მგონი არა ყავს. და მას ყავს გოლემი. გოლემი ძალიან ბევრი დაგვეკლა და გობლინ ბარელი რო შესა 6 ლეველიანი ნაითი. რა თქმა უნდა, ეხლა აქ გავუშვებთ, ო არა. ორს მოვასწრებ სარკმელს, მაგრამ ძალიან ცოტა აეფრო. აქ უკვე აქ მოვსვათ ელიტე ბარბარიანები. ზაპი. მას შეიძლება არა, სამზე ვერ დავაკლოთ. აქ წინ დავსვათ ვიჩი და ეს გავაყალოთ. თქმა უნდა, ეხლა ვერ მოვასწრებ და ეს ხაზიც წავედით. არა, აქ მოვიგეთ, ძალიან კარგია და სამზე მოვგეთ. კარგი თამაში იყო. ძალიან კარგი თამაში იყო ჩემი აზრით.. მაგარი თამაში იყო. მოდი აქ დავდონატოთ და ამ თამაშს მოდი დავაშიაროთ. ძალიან კარგი თამაში იყო. დასვათ და მოდი მე ვითამაშოთ მეორე ლაივ ატერით. ალბათ წავაგებთ ამას. ისევე 7 ლეველიანი. წინა ძალიან მომეწონა ეს რეპლეი, იმიტომ რომ რაღაც სასწაული ხელი მოვიგეთ. აი იგივე გობლინ ბარელიანი, რაც ძალიან ჩვენი ძალიან ცუდია გობლინ ბარელით ბევრს მაკლებენ. აქ მას ყავს ვიზარდი და ვიზარდი ძალიან ბევრს დააკლებს ჩვენ ჯაიანტს. ნუ აქ კიდე დაგვერხა. არა აქ, არა აქ. ბევრი დავაკელით, მაგრამ მაინც არა, ცუდად ვითამაშეთ აქ. მე მეგონა რომ აქ დავსვათ პეკა. დიდი პეკა. დავაზარდეთ, დავაზარდეთ და კარგი შეტევა ავირიდეთ. თავიდან. აბა, ეხა გავუშვათ აქ ჰოგრაიდერი. წინ გავუშვათ ჰოგრაიდერი. ო, მას ყავს გუარდები. ბევრს ვერ ვაკლებენ. ერთლეველიანი გუარდები ძალიან ცოტასაკლებენ. მაგრამ მაინც კაია, მე მყავს დარკ პრინცი, მაგრამ გუარდები არა. და როგორც ვიცი, ეხა გამოდის ბლეკ თუ რაღაცა შავი, ქვია შავი ვიჩი, რომელიც უშვებს გუარდებს. ეს ლეგენდარი თუ ამომივიდა ჩემ ნამდვილ აკაუნტში, რა თქმა უნდა შევიყვან, რაც ძალიან მაგარი იქნება, აქ პეკა დავსვათ. ძალიან ცუდი შეტევა აქ, აქა. იმედია მოუკლავთ. ო არა. აქ აგვიღო ტაუერი. აქ გავუშვათ. არა უშავს აქ ბევრს ვერ დააკლებენ და იმედია სკელეტონ არმია არ ყავს. მაგრამ მას ყავს მინიონ ჰორდი და ძალიან ცოტა დააკლეს აქა. აქ უკვე აუ ძალიან ცოტა ლეველიანი ისა მყავს. წინ გავუშვათ ესა. და უფრო წინ გავუშვათ აი ეს. გიმნაც კარგია, ჯერჯერობით კარგად მიდის საქმე და აქ უკვე ავუღეთ ერთი ტაუერი. არა, არა, ძალიან ცოტა დარჩა. ალბათ შემდეგში ავუღებთ. აქ დავუსვათ ვიზარდი. ერთი ეს ვიზარდ მოვიგეთ. კარგი თამაში იყო ესეც, მაგრამ ის განსაკუთრებით მომეწონა იყო, რომ ის golden chest-ი კაია. ის განსაკუთრებით მომეწონა. აი ახალი შოპი და ეს არის პოიზონი, განსაკუთრებული არაფერი. აბა, დღეს ამ ორ ლაივ ბათელი ვითამაშეთ. აი, ჩვენი კლანი ძალიან კარგია. მე ძალიან გამიხარდა რომ ამომივიდა გრავიარდი და თქვენს წარმატებებს გისურვებ, იმიტომ რომ free chest-ში კარგი რაღაცების ამოსვლა არის საჭირო. კარგად და მომავალ შეხვედრამდე.